აჭარის ოსმალთაგან გათავისუფლების სიმბოლური ძეგლის განთავსების საკითხზე ბათუმის საჯარო ბიბლიოთეკაში იმსჯელეს, რომლის იდეის ავტორიც ნიაზ მოლქვაძეა. შეხვედრაზე ერთ-ერთ ვერსიად ბარბარეს ეკლესიის მიმდებარე ტერიტორიაზე დასახელდა. ადრე უნდა დასმულიყო ეს საკითხი. აჭარის გაჩვენი ერთი კუთხე გვაქვს, ერთი სამშობლო გვაქვს და მისი გათავისუფლების თაობაზეა საუბარი. და ამის აღნიშნულ მემორიალზეა საუბარი. იმ გმირებზე, რომლებმა ზოგმა ხმლით, ზოგმა კიდევ კალმით იბრძოლა, რა საშუალება ჰქონდა და თავი შეწირა. მაგისი დრო და საშუალება არ იყო ეს სახელმწიფომ ჩვენზე კარგად იცოდა და თუ იყო საჭირო უნდა გაეკეთებინა, მაგრამ პირადი ინიციატივა ამ შემთხვევაში ეკონომიკის ბატონიას მოლქვაძეს ეს უანგაროდ გაკეთდა ყველაფერი. გარდა იმ დიდი დანახარჯისა, რაც ქვის მოტანა და ქვის პოვნა და ეს გაკეთდა. ძეგლზე მუშაობს, არქიტექტორი არის ბატონი დუგლას ზამთარაძე, მოქანდაკე არის ბატონი დავით ბოლქვაძე. ეს გაკეთებული არის საორგანიზაციო ჯგუფი, მამულიშვილთა საგვარეულო კავშირის საინიციატივო ჯგუფი და იდეის ავტორი გახლავართ მე პირადად.